ხარებო. ახალი წელია 2021 წელი, გილოცა. და კიდევ ნახეთ. აი ეს ჩვენ ვამონტაჟებთ აქ ვიდეოს. ხო, მარიამ და მე ვამონტაჟებდით რა. ახლა ჩატი უნდა და YouTube-ზე. YouTube-ზე დადება. დარჩა და ამას დაჭირდება დაახლოებით 1 საათი. იმიტომ რომ ჩვენ 30 წუთიანი ვიდეო შევქმნით, სანამ ჩვენი ეს აპლიკაცია, რომელიც ამონტაჟებს ვიდეოებს, სანამ დაამონტაჟებს, ხო? იცით რა ნელა ამონტაჟებს. და შემდეგ YouTube-ზე დადება. 15 წუთიანი ვიდეო არის 1:30. ჩიც უთი. იქაც 1 საათი საათს. მაგრამ დავიძინებთ იმ დროს. და როდესაც გავიგოთ, დადებული ვიდეო დაგხვდება. ხო. აი ასე. შეიძლება ბევრი ნახვევი იქნას, ბევრი ლაიკი. გიოცოთ ახალ წელს. ჩვენ თორის ბაბუამ ასევე გაჩუქა საჩუქრები. ვაჭირს და მარიამს მიკროფონი. როგორც ხედავთ, აბა. ახლა უბრალოდ დღამე არის და ახლა არ მინდა დილითმოთ, ხო? ხო. მოკლედო მეზობლებს შევახინავთ და რაღაცა ატარა ბავშვებს გავუღოთ და ასე არ გვინდა ასე რა. ძალიან სახალი ისა იყოს ნახვამდე ის. ასევე ველოდებოდით ახალ წელს და სანამ ჩვენ ვიფიქრეთ, არაფერს არ გავაკეთებთო და რომ უფრო სახალისო ყოფილიყო და დრო უფრო მალე გასულიყო, ამიტომ ჩვენ მოვიგონეთ, მოდი ვიცეკოთ, მოდი ვიმღეროთ, მოდი ტელევიზორზე ჩავართოთ სიმღერა საახალო საახალო ისა და მოდი ამარხზე დავიწყოთ ჩვენი ვიდეოს კონკრეტულად. კიდო მე თამაშობდი Brawl Stars, ვერ ლოდებოდი. იმასთან 7-ია მომი და Mega Box-იდან რა იყო ასე თი რაუქენი ცით. და პენი და რიკო ამოვარდა უყოთ. ერთი სუპერვერი კიდო მოკლედ არ მაქვს რა მოგდები. მაგრამ ერთი ლეგენდარი მყავს. ეგ არის კარგი მაინც. Many times I ნახეთ მეგობრებო ამ თამაშის წესები როგორია. ეს უნდა დაიცვას ბალიშით, მოკლედ მოთამაშე და აქ არ უნდა დაარტყას სადმე მუცელთან რა. მოკლედ ხო ასე. თორე ერთი წარი არ არის ესეთი რბილი ბალიშებია საყვარელი. დავიწყოთ.